MTV-ს და საქართველოს მთავრობას შორის ხანგრძლივი მოლაპარაკებების შემდეგ 2011 წლის ზაფხულში ბათუმში MTV-ს ფესტივალი ჩატარდება. MTV Live Georgia, რომელშიც მსოფლიოს ყველაზე პოპულარული მომღერლები მიიღებენ მონაწილეობას, მუსიკალური არხის 1 მილიარდზე მეტი მაყურებელი ნახავს. ფესტივალს ტელეკომპანია პირდაპირ ეთერში გადასცემს. მსგავსი ფესტივალები MTV-ს უკვე რამდენიმე წელია ატარებს მსოფლიოს სხვადასხვა ქალაქში და მას 10,000-ობით ადამიანი ესწრება. ქართულ მხარეს იმედი აქვს, რომ ფესტივალი ტურიზმის და ინფრასტრუქტურის განვითარებას შეუწყობს ხელს. სავარაუდოდ MTV-ს მთელი ეს პროგრამა განხორციელდება აჭარაში, ბათუმში, მაგრამ არ არის გამორიცხული, რომ ეს სხვადასხვა ადგილას ასევე დაიდგას, იმიტომ რომ იქნება კონცერტები, დაჯილდოებები, პრიზების გადაცემა და რაც მთავარია, უამრავი ტურისტი, რომელიც ამას უნდა ჩამოყვეს. სავარაუდოდ 200,000-დან 300,000-მდე გარანტირებული ტურისტი დაყვება თავისი ფანი MTV-ს და ამას უყურებს მსოფლიოში მილიარდზე მეტი ადამიანი ტელევიზიით.